საღამოშვიდობის აკადემიის მოკეთება, საღამოშვიდობის პატრონ ვახტანგ, დიდი მადლობა პირველ რიგში მობრძანებისთვის, მართლაც ამ რთული შეხვედრების შემდეგ და პირველი კითხვა შეფასებასთან დაკავშირებით, შეფასებითი მინდა დაგისვათ, კაპიტან ქეთევან, თქვენ როგორ შეაფასეთ ქართული მედიის უდიდესმა ნაწილმა პრინციპში ამ შეხვედრას უკვე დაარქვა უშედეგო, ასე ვთქვათ. როგორც ვიცით, ჩაიშალა ერთ ჯგუფში, შემდეგ მეორე ჯგუფში პროცესი. თქვენ აი დაუშვათ აი ესე ძალიან ზოგადად რა შეფასებას მისცემდით აი ამ შეხვედრას. ამ რაუნდს. კი ბატონო, მივესალმები თქვენს მაყურებელსაც. საერთოდ ჟენევის საერთაშორისო დისკუსიები საკმაოდ რთული მოლაპარაკებების ფორმატია. და ვიდრე კონკრეტულ რაუნდში აფასებდი, ალბათ ესეც უნდა იქნას გათვალისწინებული, რა კრიტერიუმებით ვაფასებ ჩვენ შედეგებს. თავისთავად ის რომ ეს არის დღეისათვის ერთადერთი, შეიძლება არა იდეალური, მაგრამ ერთადერთი მოლაპარაკებების ველი, რომელიც სხვათა შორის გამომდინარეობს 2008 წლის ცესხის შეწყვეტის შეთანხმებიდან და არის სწორედ საქართველო-რუსეთის მოლაპარაკებების ფორმატის საერთაშორისო თანამეგობრობის მონაწილეობით თავისთავად მნიშვნელოვანი გახლავთ, იმიტომ რომ ერთადერთი ფორმატია, რომელიც ამაგრებს ფორმალურად რუსეთის იმ პასუხისმგებლობებს, რომელიც თავის დროზე საკუთარი ხელმოწერით აიღო აი ამ ცეცხლის შეწყვეტის შეთანხმებაზე. რაუნდიდან რაუნდამდე ეს გახდა 34 რაუნდი, როგორც თქვენ აღნიშნეთ. რა თქმა უნდა, ძალიან რთული პროცესი არის. არც ეს რაუნდი ყოფილა გამონაკლისი. პრინციპში რაუნდის დიდი ნაწილი შედგა, ესეც უნდა აღინიშნოს, სამუშაო ორივე სამუშაო ჯგუფის ფორმატში წარიმართა. მაყურებელს გავახსენებ უბრალოდ, რომ უსაფრთხოებისა და ჰუმანიტარულ საკითხებზე პარალელურ რეჟიმში იმართება მუშაობა ერთი და იმავე დროს. მე და ბატონი ვახტანგი ჰუმანიტარულ სამუშაო ჯგუფში მონაწილეობდა, უფრო დეტალურად რა თქმა უნდა ამაზე შეგვიძლია მოგახსენოთ. და რამდენიმე დაახლოებით 6-7 საათის განმავლობაში თითქმის ამოიწურა დღის წესრიგის ყველა ის საკითხი, რომელიც იყო ქართული მხარის ინტერესში და ერთ-ერთი ყველაზე მთავარი საკითხი ჟენევის სამი მთავარი საკითხიდან, ეს არის დევნილების დაბრუნების საკითხი, ყოველთვის და ეს არ გახდათ პირველი რაუნდი, ხდება ხოლმე აი რაღაცა პოლიტიკური საბოტაჟირება ხდება, როგორც აყოლოსთვაში ჩვენ დაგვჭირა შტაბიჭდილება, რომ რაღაც საბოტაჟირებას ჰქონდა თითქოს ადგილი მეორე მხრიდან. ესე იგი, სურათი გახლავთ ამგვარი ამ რაუნდების განმავლობაში. მე ვფიქრობ იქიდან გამომდინარე, რომ ზოგადად არგუმენტაციაში შემოსვლა ქართულ მხარესთან დევნილების უფლებასთან დაკავშირებით ძალიან რთულია, იმიტომ რომ ამას და კონტრარგუმენტი არ არსებობს, რაც შეიძლება დაუპირისპირო. ეს უფლება გარანტირებული არის დევნილებისა და იძულებით გადაადგილებული პირებისათვის საერთაშორისო სამართლით, ამიტომ იყენებენ პოლიტიზაციის და რაღაცა ტაქტიკური სვლების რბილად, რომ უწოდო რაღაცა ფორმებს, გადიან ოთახიდან, ტოვებენ, შემოდიან, არის რაღაცა ესეთი, რასაც ქორეოგრაფიასაც ეძახიან ამ ჟენევის რაუნდის. რა თქმა უნდა, ეს ქართული მხარისათვის არის მიუღებელი პრინციპულად, იმიტომ რომ ჩვენთვის ამოსავალი წერტილი, ჩვენთვის მთავარი ამოცანა ჟენევის დისკუსიებში მონაწილეობისას გახლავთ ის, რომ განხილული იქნას ის საკითხები, რომელიც არის რისთვისაც არის ჟენევა შექმნილი და მათ შორის გახლავთ ძალის გამოუყენებლობის ვალდებულება, რომელიც რუსეთს არაუღია, საერთაშორისო უსაფრთხოების მექანიზმების ამოქმედება ოკუპირებულ ტერიტორიებზე, რომელიც სხვათაშორის აი ახლა მიმდინარე რეგიონში სხვადასხვა პროცესების ფონზე კიდევ უფრო აქტუალური ხდება და ამას ხაზი გაესვა და რა თქმა უნდა დევნილების დაბრუნების საკითხი. გარდა ამის არის ძალიან ბევრი მნიშვნელოვანი საკითხი, ჩვენ უნდა შეგვიძლია გავშალოთ ეს, რაზეც ჩვენ გავაკეთეთ აქცენტირება და სხვადასხვა რაუნდის განმავლობაში იგივე თემები სამწუხაროდ უბრუნდება დღის წესრიგს და დაუბრუნდება მანამ, ვიდრე გარკვეული გამოსავლები არ იქნება მოძებნილი, იგივე თავისუფალი გადაადგილების შეზღუდვის საკითხები, ის უკანონო დაკავებები, რომელსაც ეგრეთ წოდებული ვითომ და არარსებული საზღვრის კვეთისათვის ახერხებენ და ახდენენ რუსი სამხედროები და შემდგომ გამოსასყიდის, რასაც ასევე ჯარი მას უწოდებენ, საფასურად ათავისუფლებენ ჩვენს მოქალაქეებს. ეს არის ასევე ძალიან მნიშვნელოვანი და ფაქტობრივად ჩვენს ჯგუფში დროის უდიდესი ნაწილი ამ რაუნდზე და წინა რაუნდებზე დაეთმო გალში მშობლიურ ენაზე განათლების მიღების საკითხს და ამასთან დაკავშირებით შეზღუდვებს, რომელიც პერმანენტულად ხორციელდება 25 წლის განმავლობაში და კიდე ახალი ფორმა და სახე მიიღო და მთელი ადამიანის უფლებების დარღვევის საკითხები. ერთი რამე, რაც მინდა ამ ეტაპზე დასკვნის სახით თქვა,
ჩვენ ყოველთვის ვამბობთ და ეს არ არის ლიტონის სიტყვები, რომ ჩვენი განწყობა არის საქმიანი, კონსტრუქციული და გამოსავლებზე ორიენტირებული. ჩვენ რა თქმა უნდა ვსაუბრობთ პრობლემებზე და ძალიან მნიშვნელოვანია ჟენევის დისკუსიების რაუნდების გამოყენება ასევე საერთაშორისო თანამეგობრობასთან კომუნიკაციისა და მათი ინფორმირებისთვისაც. ვაყენებთ პრობლემებს ერთი მიზნით და ეს ხაზგასმულია ხოლმე ყველა მონაწილის თანდასწრებით ჟენევაში, რომ ჩვენი მიზანი არ არის პრობლემებზე საუბარი თავისთავად, ჩვენი მიზანი არის გამოსავლების მოძიება და გვაქვს დიდი ამოცანები, როგორც არის დეოკუპაცია, მაგრამ არსებობს ასევე მცირე ნაბიჯების შესაძლებლობა, რომელიც დღეს რეალურ დროში და რეალურ ადგილას ადამიანებს გაუმარტივებდა ცხოვრებას და ეს არის ჩვენი ამოცანი, რომ ამ გამოსავლების ან მცირე ნაბიჯებთან დაკავშირებით მინდა შემდეგი კითხვა დავსვა ზუსტად, ანუ ძალიან ხშირად, როდესაც ქართული მხარე აკეთებს აფასებს ჟენევის მოლაპარაკებების რომელიმე რაუნდს, უკვე 34 რაუნდი იყო. ესე ძალიან მოკლე რილიზებში ხშირად ხდება ხოლმე ესეთი ფრაზები, რომ ქართულმა რომელიც ყველაზე ხშირად მომხვედრია პირადად მე მაგალითად თვალში, რომ ქართულმა მხარემ დასვა ეს საკითხი თუ ის საკითხი. ეს ყველაფერი რასაკვირველია ძალიან მნიშვნელოვანია და ამის მნიშვნელობას ალბათ საქართველოში არავინ უარყოფს, თუმცა ადამიანებს, რომლებსაც უშუალოდ ეხებათ ეს პრობლემები, პატარა ნაბიჯებს გულისხმობთ, მაგალითად იგივე ადამიანებს, რომლებიც გაიტაცეს ან ემუქრებათ რატაცებას აი ამ ზონებთან ახლოს ცხოვრების გამო. პირველ რიგში აინტერესებს რომელიმე ამ საკითხზე თუ იქნა მიღწეული რამე შეთანხმება ან თუ მოიძებნა რამე შეხების წერტილები. ამ კუთხით თუ იყო რამე შედეგი დაუშვათ აი ამ რაუნდზე, რომელიმე მიმართულებაზე, რომელიც დაუშვათ თქვენ ჩამოთვალეთ ან შეიძლება არ ჩამოთვალეთ, მაგრამ იყო საუბარი ამაზე. ვიცით რა, სხვადასხვა რაუნდის განმავლობაში ძალიან რეალისტი ვიქნები და ვიტყვი, რომ გარღვევები არ ქონია და თავისთავად ის, რომ ზოგიერთ შემთხვევაში საკითხი ნარჩუნდება დღის წესრიგში, შეიძლება ბევრისთვის ეს არ იყოს ხელშესახების შედეგი, მაგრამ დამერწმუნეთ იმ ვითარებაში, როდესაც რუსეთი პერმანენტულად ცდილობს, რომ ზოგადად თემა გააქროს ისეთი სახით, როგორიც დღეს დგა, საკუთარი პასუხისგებლობა მოიხსნას და საკითხები, რომელიც არაკომფორტულია მისთვის, საერთოდ არ იყოს განხილული. რა თქმა უნდა, ესეც ამოცანა იყო, რა თქმა უნდა, ძალიან მცირე მიღწევები. მე არ მინდა ხოლმე საჯარო დავასახელო, იმიტომ რომ ამითაც კი კომპრომატირებას ვახდენ რაღაცა თემები. შეიძლება ასე ვთქვათ, შეიძლება ერთ გეტყვით ახლა მაგალითად, რომ რაღაცა საკითხი იყო სამედიცინო ევაკუაციების სასწრაფო დახმარებისთვის, მაშინ როცა ჩვენ ჩავერთეთ ჟენევის დისკუსიებში, ფაქტობრივად ჰქონდა ლეტალური შემთხვევები, ეს მანქანები ფერხდებოდა და ნუ მაგალითისათვის გეუბნებით, რომ შეიძლება ამ მიმართულებით ან კონკრეტული ადამიანებისათვის რაღაცა გადაადგილების შესაძლებლობები, მათ შორის ბავშვებისათვის მოიზებნა, მაგრამ ალბათ ეს არის ზღვაში წვეთი იმ პრობლემებთან შედარებით, რომელსაც ჩვენ ისევ გვიწევს საუბარი. ამიტომ ძალიან შორია და შორეულია ჟენევის დისკუსიებთან მიმართებაში კმაყოფილების განცდა მაშინ, როდესაც რეალურად ხდება თემების პოლიტიზირება და ჩემთვის და ალბათ ჩემი კოლეგებისთვისაც ძალიან მტკივნეულია, როდესაც მართლა ხედავთ, რომ არის იმის შანსი, შესაძლებლობა, რომ გარკვეულ საკითხებზე იყოს წინსვლა, მაგალითად ერთ-ერთი თემა, რომელსაც არამხოლოდ ქართული მხარის, არამედ ჩვენი უცხოელი პარტნერების ძალიან მართლა ჯიუტი მხარდაჭერა ჰქონდა და ძალიან ბევრჯერ დაბრუნდა ეს საკითხი დღის წესრიგში, იყო იმ ადამიანებისთვის მიწებზე წვდომა, რომლებსაც აი ამ ბანერებისა და მათუხარტების აღმართვის შედეგად წვდომა შეუფერხდათ. და ეს არ არის ისეთი საკითხი, რომელიც არის მოგვარებელ კატეგორიაში. ნუ ხდება თემების პოლიტიზირება და ხანდახან ამას აქვს სამწუხაროდ ცინიკური ხასიათი, ხანდახან არის ძალიან ისეთი უცნაური სიტუაცია, მაშინ როდესაც ფაქტობრივად თვითონ აღიარებენ, რომ ეს შეზღუდები არ ემსახურება არც ქართველი და არც მაგალითად ოსიან აფხაზი ჩვენი თანამოქალაქების ინტერესებს და უფრო მეტად გეტყვით კიდე, მაგალითად ეს ხელოვნური ბარიკადები თვითონვე ამბობენ და სტატისტიკაც არსებობს, რომ ორჯერ მეტი ჩვენი ოსი თანამოქალაქე, რომელიც ოკუპირებულ ტერიტორიაზე ცხოვრობს, არალდება იმით, რომ ვერ ახერხებს დანარჩენ საქართველოში გადმოსვლას, ვიდრე თუნდაც ის ჩვენი მოქალაქეები, რომლებიც ცხოვრობენ გამყოფი ხაზის გასწვრივ და
რომლებთან საქმე მართლა ძალიან რთული ვითარება სახელმწიფო ცდილობს გარკვეულწილად დაეხმაროს, მაგრამ რა თქმა უნდა ჩვენი ამოცანაა, რომ მათ ჰუმანიტარული წვდომა მაინც კონდეთ, ვიდრე აი მართლმხრების დემონტაჟი მოხდება. გასაგებია პოლიტიკურ მხარეს და პოლიტიკურ შემადგენელზე მე აუცილებლად მინდა დავსვა კითხვები და ამ თემით დაგიბრუნდებით, მაგრამ და ქალბატონ ქეთევას მინდა აი სწორედ პოლიტიკის კონტექსტთან დაკავშირებით დავსვა კითხვა. ქალბატონ ქეთევა, თქვენ რამდენჯერმე ბრძანეთ, რომ ის მხარე, თუ მხარე, ასე ვთქვათ, იქნება, ასე ვთქვათ, ამ შემთხვევაში დე-ფაქტო სოხუმის ხელისუფლება თუ უშუალოდ მოსკოვი, ყოველთვის ცდილობს გადაიტანოს ყურადღება პოლიტიკურ შემადგენელზე და ზოგადად პოლიტიზირების მცდელობა არის სახეზე. ამჯერადაც ასე იყო, ყოველ შემთხვევაში ჩვენი დაკვირვებით პირველი განცხადება, რომელიც კარასინმა გააკეთა ჯერ კიდევ შეხვედრის დაწყებამდე, როგორც ჩვენ მოვისმინეთ, იყო აბსოლუტურად ასე ვთქვათ გლობალ პოლიტიკური შინაარსის. ერთი მან გააკრიტიკა თავდაცვის მინისტრი, საქართველოს თავდაცვის მინისტრი, იმ განცხადების გამო, რომელიც მან რამდენიმე თვის წინ გააკეთა და ჩვენთვის ცოტა გაუგებარი დარჩა ისიც, თუ რატომ გაახსენდა დაუშვათ კარასინს ახლა ის განცხადება. შემდეგ იყო საუბარი საქართველოს ევროატლანტიკურ მისწრაფებებთან დაკავშირებით და რომ მოსკოვისთვის სულ ერთი არ არის რომელ სამხედრო ბლოკში იქნება საქართველო. აი ამ კონტექსტში თქვენ როგორ გესახებათ? პირველ რიგში აი ასეთ მიდგომას როგორ შეაფასებთ და უშუალოდ მოსკოვის მხრიდან და ამ შემთხვევაში ჩვენ რა გრჩება, ქართულ მხარეს რა რჩება იმისთვის, რომ გააგრძელოს ეს პროცესი? გასაგებია, ну, პრინციპში ხა ჩემი შეფასება მოსკოვის ქმედებებს და შეფასებებს მე მგონი არ ჭირდება, იმიტომ რომ იხსენებენ და აკეთებენ და იმ სტრატეგიებს იყენებენ, რომელიც მათთვის კონკრეტულ მომენტში დასახულ ამოცანებს ემსახურება და ჟენევის დისკუსიებიც მიუხედავად იმისა, რომ გარკვეული კონტექსტი აქვს, ხადია თქვენ აღნიშნეთ უკვე, რომ უფრო ფართო კონტექსტშიც უნდა დავინახოთ და განვიხილოთ ეს თვითონ ეს მოლაპარაკებების ასე ვთქვათ ფორმატი გახლავთ პოლიტიზირებული, მხოლოდ იქიდან გამომდინარე, რომ რუსეთი არის იქ წარმოდგენილი. და ამიტომ მიუხედავად იმისა, რომ ჩვენ კომუნიკაცია გვაქვს მაგალითად სოხუმისა და ცხინვალის წარმომადგენლებთან, იქა ცხადია, არავის არავის წდება, რომ ოთახში არის ის აქტორი, რომელსაც ისინი რბილად რო ვთქვათ ანგარიშს უწევენ, თუ არ ახმოვანებენ ზოგიერთ შემთხვევაში სამწუხაროდ. ამის არაერთი მაგალითი გვაქვს ჩვენ. ამიტომ ჟენევის დისკუსიებთან მიმართებაში მე მგონი მოზუმილი მოლოდინები უნდა კონდეს და გარკვეულ გარღვევებს კიდევ ერთხელ ვამბობ, ჩვენ და გავითვალისწინოთ კონტექსტი, შევხედოთ რა ხდება რეგიონში, რა ხდება მსოფლიოში, რა მიდგომებია რუსეთის მიმართ. იმიტომ რომ პროცესი ცოცხალია, ის აქტორები, რომლებიც მონაწილეობენ, ასევე მონაწილეობენ სხვადასხვა პროცესებში, იგივე ევროკავშირი, გაერო თუ ეუთო და ამერიკის შეერთებული შტატების დელეგაცია, რომელსაც ადგილი აქვს და სადაც რუსეთი ასევე აქტორია და არ არის ეს იდეალური თანამშრომლობა, იცით თქვენ, არის სერიოზული წინააღმდეგობები. ამიტომ ჩვენ, რა თქმა უნდა, ჩვენი ამოცანა, საქართველოს ამოცანა, ქართული დელეგაციის ამოცანა, მიუხედავად იმისა, რაც არ უნდა იყოს საერთაშორისო დღის წესრიგში დღეს აქტუალური, ჩვენ ჩვენი საკითხები წამოვწიოთ, ჩვენი თემები გავაცოცხლოთ, ან იყოს იმ რეგისტრში და ისეთი პრიორიტეტით განხილული, რომელიც რა თქმა უნდა საქართველოს ინტერესებს ემსახურება. ზოგჯერ ეს გულისხმობს იმას, რომ თვითონ რაუნდი შენარჩუნდეს და პასუხისგებლობა შენარჩუნდეს, ზოგჯერ გულისხმობს, რომ კონკრეტული გამოსავლებისკენ ვიმოძრაოთ და ალბათ ყველა კონკრეტული რაუნდისათვის კონტექსტიდან გამომდინარე ჩვენ მაქსიმუმს ვაკეთებთ იმისთვის, რომ საქართველოს ინტერესებს მოემსახუროს ესა თუ ის პროცესი. მაგრამ მე მინდა ერთ რამეზეც გავაკეთოთ უნებას და ამთავთ კომენტარი, იმიტომ რომ ეს განსხვავებული პროცესი არის, კიდე ჩვენ შიდა კონტექსტზე საუბრობდით და აფხაზეთზე. სხვათაშორის ბოლო ერთი წლის განმავლობაში თქვენ თუ დააკვირდებით დინამიკას, ვერ ვიტყვი რომ პროცესი, მაგრამ გარკვეული ასე ვთქვათ შემთხვევები, შეხვედრები შედგა იგივე ქართულ აფხაზურ მხარეს შორის რუსეთის მონაწილეობის გარეშე. აი საექსპერტო შეხვედრებზე რაზეც იყო საუბარი, ნაწილი ამ შეხვედრებისა ასევე შედგა მართლა საექსპერტო დონეზე და სადაც ასე მიმდინარეობს საქმიანად შეხვედრები, ნუ აშკარად დაჩვენებს რომ შეუძლია გავიცნოთ რამდენიმე დღის წინ ენერგეტიკის სფერო, ენერგეტიკის საკითხებთან დაკავშირებით, ეს ფოთაშორის მიფიქროთ რომ მედიამ შეიძლება საკმარის ყურადღება არ მიაქცია, პოსტოში მიასე შეთავაზება დარჩა ამ შეხვედრას, მაგრამ ძალიან საინტერესო
იყო თავისთავად ეს შეხვედრა ენერგეტიკის მინისტრსა და ну ჩვენ არსებობს არხები ხა რამდენიმე ასეთი შეხვედრა შედგა გარკვეული საკითხები იქნა განხილული ზოგადად მოძრაობაც აი ბატონმა ვახტანგმა ახსენა გახსოვთ აგვისტოში ფეხბურთის სუპერთასის თამაშზე უკაცრავად გადმოსული ახალგაზრდები რომელთა ვიზიტმაც ხათაშორის ძალიან ისეთი მე მგონი რაღაც საეტაპო ვიზიტი იყო იმიტომ რომ ძალიან დიდი დისკუსია გამოიწვია ხშირად ძალიან ასე ვთქვათ უარყოფითი მაგრამ ყოველ შემთხვევისათვის ამას ჰქონდა კონტრარგუმენტებიც და გაცოცხლდა გარკვეული დისკურსი ზოგადად ზოგადად ეს ჩემი აზრით იმასაც უკავშირდება რომ გააფორმარა მოსკოვმა ეს შეთანხმებები ზუსტად ერთი წლის წინ აფხაზებთან და შემდგომ დე ფაქტო ცხინვალთან და დაიწყო ამის ამოქმედება მე ვფიქრობ ის რაც გარდაუვალი იყო აფხაზურმა საზოგადოებამ უფრო მეტად იმიტომ რომ ასეთი კრიტიკული ნაწილი იქ დარჩენილია შედარებით ვიდრე ცხინვალის რეგიონში საუბედუროთ ის უფრო გაფართოებულ სამხედროებაზე წარმოადგენს ახლა და რა თქმა უნდა არსებობს ასე ვთქვათ გარკვეული სამ ხალხო ელემენტი მაგრამ ძალიან შეზღუდულია მათი თავისუფლების ხარისხი. და აფხაზეთის აფხაზურ საზოგადოებაში ფიქრობ გათვითცნობიერება იმისა თუ რეალურად რას წარმოადგენს რუსიფიკაციის საფრთხე და რაოდენ პარადოქსულიც არ უნდა იყოს ის რომ პირდაპირ ემუქრება აფხაზურ იდენტობას რისთვისაც ვითომდა ისინი იბრძოდნენ იმ ბრძოლაში რომელიც იყო საბოლოოდ და საუბედურო ტრაგიკული ჩვენი ორივე ერისათვის და წაადგა ერთი აქტორის ინტერესებს რუსეთის ინტერესებს ეს არ იყო არც აფხაზების არც ქართველების და საერთოდ არც კავკასიაში ვინმეს ინტერესებში რა კონფლიქტებიც არის კიდევ უფრო შორს თუ წავალთ მთლიანად რუსეთის სამეზობლოში აგერ 6 ქვეყანაში აღმოსავლეთ პარტნიორებისა 5 ბოლოს უკრაინის ჩათვლით აქვს ღია კონფლიქტი. ეს არ არის შემთხვევით. ეს არის მეთოდი, დაყავი და იბატონი, რომელიც არ გამოგონებია რუსებს, მაგრამ წარმატებით იყენებენ ასეთი ტიპის სახელმწიფოები და ახერხებენ იმას, რომ დაუსრულებელი კონფლიქტის, გადაუჭრელი კონფლიქტების გზით შეეცადონ საკუთარი ზეგავლენა იქონიონ ამ რეგიონებზე და ეხლა აქედან თუ მიუდგები, ცხადია ეს ნერვიულობა, რომელიც შეიძლება ჰქონდეს რუსებს იმასთან დაკავშირებით, რომ არსებობს რაღაცა დობის მშენებლობის თუ ხიდ ების გადების შესაძლებლობა ადგილობრივ კონფლიქტით გახლეჩილ საზოგადოებებს შორის შეიძლება ესეც შევნიშნოთ და აღვნიშნოთ. თუმცა კიდევ ერთხელ ამბობს საბოლოო ჯამში საქართველოს ამბობს და ერთხელ უთქვამს რომ მისი განვითარება, მისი ევროინტეგრაცია, მისი კურსი, ასე ვთქვათ, მისი ხედვა მომავლისა და კონფლიქტების მოგვარების სტრატეგია მართლა არავის წინააღმდეგ არ არის მიმართული, რა თქმა უნდა, ეს ამას დღევანდელი კრემლის მართველობა არიზიარებს და მისი ამოცანები რადიკალურად განსხვავებულია ბოლე, მაგრამ იდეაში ეს რუსეთის წინააღმდეგ არ გახლავთ მიმართული. სამ თვეში გამართება შემდეგი რაუნდი ჟენევის მოლაპარაკებების. ალბათ კარგი იქნება თუ დღეს გავაცნობთ საზოგადოებას პრინციპში რა გეგმავს ამ დროის მანძილზე ქართული მხარე, თუ იგეგმება რამე ახალი საკითხების შეტანა დღის წესრიგში, რომელიც დადგება სამი თვის შემდეგ, გარდა იმ საკითხებისა, რომლებიც მუდმივად და პერმანენტულად დგას ამ შეხვედრების დღის წესრიგში ყოველთვის. პირველ რიგში იმ საკითხებზე ვისაუბრებთ, რაც იქნება აქტუალური ადამიანებისათვის და სხვათა შორის თქვენ ერთ კითხვასთან დაკავშირებით მინდოდა მეთქვა, რომ ჩვენ ყველა საკითხზე ვსაუბრობთ, მათ შორის რაც აინტერესებს, თუნდაც აფხაზებს და რუსებს და არ არის არანაირი გაუცხოება იმ საკითხებთან მიმართებაში. პირიქით ძალიან ბევრი მიმართულები ჩვენ გადავდგით შემხოდრინაბეჯი. და ვფიქრობ ეს პოზიტიურია იმისათვის რომ ზოგადად წახალისდეს ეს სამშვიდობო პროცესი. მეორე რაც მინდა გითხრათ რომ ჩვენ არ ცხოვრობ და ზოგადად ჩვენი კონფლიქტების მოგვარების პოლიტიკა და სტრატეგია არ ცხოვრობ ჟენევიდან ჟენევამდე მხოლოდ. ამიტომ შუაში ძალიან ბევრი სამუშაოა და არა ყოველთვის ჟენევის არხებით, ასე რომ რა თქმა უნდა ჩვენ მუშაობთ ერთი რაც შემიძლია ხა ვერ ჩამოთვლი ყველა მიმართულება ცხადია, მაგრამ შევეხმიანები ჩვენი დისკუსიის ასე ვთქვათ ტონს და იმას თუ რა პერსპექტივა გვაქვს ჩვენ. ჩვენ გვაქვს ერთი პერსპექტივა, სამშვიდობო პოლიტიკის მდგრადი გატარება, იმ ნაბიჯების გადადგმა, რომელიც და იმედია ეს ასე ვთქვათ ასევე იქნება მიღებული იგივე აფხაზურ და რუსულ საზოგადოებაში, რომ საქართველოს მზად არიან ევროინტეგრაციის გზაზე ყველა სარგებელი გაუზიაროს. მზად კი არა, ჩვენ ამას მართლა ვაკეთებთ ოპერაციულ დონეზეც, რომ მაგალითად ის პერსპექტივა, როგორც არის ვიზის ლიბერალიზაცია, რომელიც საშუალებას მისცემს შვეს მოქალაქეებს უვიზოთ იმოგზაურონ ევროკავშირში. ანუ ქართული მხარე დაუშვათ სურვილის შემთხვევაში ოკუპირებულ ტერიტორიაზე მაცხოვრებელ ადამიანებსაც
რომელმაც მისცემს საშუალებას ქართული პასპორტით უვიზოდ იმოგზაურონ ევროპაში. დიახ. და რა თქმა უნდა, ამ ვითარებაში იზოლაციაზე საუბარი რა თქმა უნდა არ შეიძლება იყოს, იმიტომ რომ თუმცა მათ ამისთვის უნდა ქონდათ ქართული პასპორტი. რა თქმა უნდა, ჩვენ როგორც სახელმწიფო გავცემთ იმ დოკუმენტებს, რომლის გაცემის შესაძლებლობა გვაქვს. ჩვენ ხო არ გავცემთ რუსულ პასპორტებს, ჩვენ გავცემთ ქართულ დოკუმენტებს, გავცემთ სტატუს ნეიტრალურ დოკუმენტებს და ეს შესაძლებლობები, რომელიც დღეს არსებობს, ეს შესაძლებლობების გახსნაც გარკვეულ სამუშაოს უკავშირდება. საქართველოს ძალიან დიდ პასუხისგებლობას იღებს და თქვენ ციტრეს მარტივი პროცესი არ არის. ისევე როგორც განათლების, ჩანდაცვის, მეცნიერების და ასე შემდგომ მიმართულებებით. და მე ვფიქრობ, რაც მალე დადგება ჩვენ საზოგადოებებში, მათ შორის აფხაზურ საზოგადოებაში, იმის გათვითცნობიერება, რომ ეს ევროინტეგრაცია რაღაცა ეფემერული ცნება კი არ არის, მათ შორის არის იდენტობის დაცვის საუკეთესო მექანიზმი და სწორედ ერთიანი სახელმწიფოს ერთიან მომავალშია ყველაზე საუკეთესო შანსი იმისა, რომ მათი იდენტობა იქნეს დაცული, ნაცვლად იმისა, რომ შეიძლება მათ მიიღონ რუსიფიკაციის შედეგად რეალური საფრთხე ზოგადად აფხაზური იდენტობისა. მე ვფიქრობ, რაც მალე დადგება, ეს რომ მეტი შანსი იქნება იმისათვის, რომ ჩვენ ურთიერთმომგებიანად კონფლიქტის მოგვარება მშვიდობიანად მოვახდინოთ და აღადგინოთ თანაცხოვრება იმ უკეთესი ევროპული, ასე ვთქვათ, ღირებულებების საფუძველზე, რომისკენაც ჩვენ მივისწრებით და არ დაგვავიწყდეს, რომ ეს ევროპული არჩევანი იმ მართლა 100,000-ობით ადამიანის არჩევანია, დევნილებისა, რომლებიც ასევე ლეგიტიმურ ხმას ფლობენ აფხაზეთისა თუ ცხინვალის რეგიონის მომავლის განსაზღვრაში.